ეს ახალი პარლამენტი იქნება ბევრად უფრო პლურალისტული, ბევრად უფრო მრავალპარტიული, ვიდრე წინა პარლამენტი. Როგორც ჩანს, რამდენიმე პარტია გარდა ნაციონალ მოძრაობისა მოხდება ამ პარლამენტში და მე დიდი სიხარული თვლი ყველაზე პატარა ფრაქციასთან, ყველაზე პატარა ოპოზიციურ ჯგუფთან და ყველა ზომის ოპოზიციურ ჯგუფთან თანამშრომლობას, დიალოგს და ურთიერთქმედებას. Კულტურად მოსალოდნელი შედეგი იყო ჩემი აზრით, იმიტომ რომ ოპოზიცია მთელი საარჩევნო კომპანიის განმავლობაში აკეთებდა აქცენტს, მუშაობდა მხოლოდ ელექტორატის გარკვეულ ვიწრო ფენებზე და არ ყურადღება არ გადაუტანია რეგიონებზე და ფართობ ფენებზე და საარჩევნო კომპანია ესე მიმდინარეობდა, რომ ეგეთი დასასრული იყო აბსოლუტურად ლოგიკური. Good afternoon, ladies and gentlemen. In conclusion, the shortcomings mentioned could not be considered as serious violations which may have had any significant impact on the overall results of the elections. The EESC admits that the Georgian parliamentary elections were well managed, free, fair, and conducted in accordance with the democratic standards. ფებს ნახსენებ ჯგუფებს წარმოადგენს ბატონი ზინგერისი, რომელიც გახლავთ პარლამენტის წევრი და არის ეს იყო არჩევნები კი არა, ეს იყო ბრძოლა წესების გარეშე, განსაკუთრებით თბილისის გარეთ, სადაც პირდაპირ ხელჩართული ბრძოლები მიმდინარეობდა, სადაც მთელი ადმინისტრაცია იყო ჩართული ამ ყველაფერში და ამის მიუხედავად ჩვენ მაინც ვაცხადებთ, რომ ეს შედეგები იქნება სრულიად სხვაგვარი, ვიდრე გამოაცხადა ნაციონალურმა მოძრაობამ თავიდან. ამდე ჩვენ ტელევიზიის გარეშე ვუშაობთ ფაქტობრივად. თუ დააკვირდებით